ერთ ხოლმე ერთ შემთხვევაზე ერთ კონკრეტულ ფაქტზე სადაც არის ეჭვი რომ შესაძლოა კორუფცია ყოფილიყო თანამონაწილე საქმის როგორც დეპუტატისთვის რა თქმა უნდა ეს კონკრეტული შემთხვევები მნიშვნელოვანია მაგრამ გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია ის რომ კანონში აღარ არსებობდეს არც ერთი ხარვეზი რომელიც შესაძლებელს გახდის მაგალითად ფინანსური პოლიციის ექვსთვიან შემოწმებას როცა ზის პოლიცია სადღაცას ფინანსური პოლიცია რომელიმე დაწესებულებაში კომერციულ ორგანიზაციაში და აღარ მიდის იქიდან არასოდეს. შევთანხმდით, რომ უახლოეს მომავალში მისივე ჩართულობით ფორუმი გვექნება ინვესტორებთან, ბიზნესმენებთან, რომლებიც მოღვაწეობენ საქართველოში, რომელსაც აქვთ გარკვეული ჩივილები, რომ ჩვენ გქონდეს შესაძლებლობა, რომ უფრო კარგად გავაცნობიეროთ პრობლემების არსი, მათი ხასიათი, რამდენად სისტემური ან ინდივიდუალურია ესე. რამდენად არის საჭირო საკანონმდებლო ცვლილებები.